წინასწარ ვერ. გამარჯობათ ხალხო, CS:GO სკინებზე ვართ. შევარდეთ ავტომატურად მე ვასკა, ნიკუშა და ჯმეფარა ვართ. ჩვენი Black Pearl-ი გავუშვათ მარილზე. შევარდეთ გათამაშებაში და ესე იგი, ოთხიან შენატანზე გვაქვს 358-იანი Nomad Knife-ი Marble Fade-ი, რვიანზე გვაქვს 759-იანი Paracord-ი Ruby, ეს არის ყველაზე ლამაზი. აი სასწაულია, პროსტა სტატრეკი რო ერთადერთი ეგ დეღავს რა. Full ინჟექტორი გვაქვს სამიან შენატანზე. აკებსტარი უნდა გამოიყენოთ შეტანის დროს, პროსტა აკებსტარს ჩაწერთ სანამ შეიტანთ და ავტომატურად გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას. რვიანზე დაბალია ყველა სკინი გათამაშებაში და რვას თუ შეიტანთ, სამივეში ერთად იღებთ მონაწილეობას და რვაზე მეც თუ შეიტანთ კიდე ისედაც, კი იცით. კაი, ვასკა, რომელი გინდა მითხარი? ოღონდ უაზროფასიანები არ თქო ახლა. შეჩიმა რა უნდა მოსვარ 15000 გაქვს. გავიგე, მაგრამ უყურე ამას რო დააწვევი და ამით ხსნი 2500-ია. ეგრე არ მინდა, ეგრე ეგ არ მინდა. გამოდი უკან. ზემოთ 150-იანი რო არის ეს როიალი მარჯვენა. აი ეგ. შეხედე. არა, არა, ბიჭო, მაგით არა, ჩვეულებრივად გახსნა. მაშინ დავბუსტო, შეჩემა. გავბუსტე, სამი ცალი გავუშვი. ნახე, ორი ცალი გავუშვი. ოპ! გაჩერდა. არ გაჩერდა. მე ფარ თარსი ხარ ოპ რო თქვი მაგიტო რა. 5x მარჯვენა. მართალი იყო. ვაიმე. რა ვიცი, თქვი ძმაო და. ჯგალილი. ჯმალილი. მარილი. ჩია. 5x მარჯვნივ. ჩია? ქშია ვასკა თუ რა თქვი? რატო არ ჭამ? ოპ! ეს ძვირი ეღირება Black Pearl-ი. Black Pearl-ი ძვირი იღირს. არა. მარცხენა. ეს მე ფარ დავარდნილზე რომ ამბობ მარცხენას და მარჯვენას, ხო არ გინდა შენ ახლა? ჰა? დაგლეწო. ჰა, ბოჭკა? მე ფარ ბოჭკა ხარ? აბა რა არის ბიჭო? წინაზე იძახ და გოგოს ვეპრანჭებიო და არ მომწონს. არ მომწონვარო, იმიტომ რომ ბოჭკა ხარო მითხრა. მარჯვნივ. კაი. ვასკა მიდი აბა თქვი. მიდი ბეთლი გააკეთე. ო. აა, ის გახსენი ბიჭო, ბექა. იცი რა გახსენი? ფევერი გააკეთე. ფევერის ბეთლი, მიდი, მაგარ ბეთლს გააკეთებია. რა ჩონდე? მარჯვნივ იყო არა. შედი ერთ წამი. ბეთლი. მ. აა, ბეთლი შექმენი ჯერ. ჩაწერე ფევერ, სერჩი ფევერ. ფევერ, ეგ ქეისი დაბუსტე. კი არა და იმით და გააკეთე. დავაჯასტა რა? ხო, ოღონდ ეგრე არა. გამოდი უკან. ეგრე ხო, ანუ ჯერ ჯესტერს უნდა დააწვო და მერე პლუს. ხო და დაჭერილი. ეგრე იყო. მინუსს დააჭირე, მინუსს დააჭირე. ბექა ეგრე არ გამოდის. აჰა. ეხა დააჭირე ჯესტერს და მერე მიუმატე. ვსო, ეხა ერთი 10 ცალი ჩასვი. არა, რამდენი ისაა? მიდი 15 გავუშვი, 15, 15 გავუშვი. 2 ორზე წაგებაზე გავუშვი. ორი ორზე წაგებაზე. მარტო ეგ. არა, სხვა არ ჩასვა. როგორ უქნა? რა როგორ უნდა? ორი ორზე არ ვიცი, არ ვთამაშობ. დაბლა, დაბლა, აგერ. დაჭერ მაგას. Freeway-ზე გააკეთე და underdog-ი. პირველი underdog-ი. Underdog-ი რას ნიშნავს შეჩემ? წაგება. მეორე ჩვენ რო წავაგებთ? ხო. ხო. შეხუი შენ. ბოლო, ბოლო, ბოლო. დაბლითა, კიდე ბოლო, დაბლითა. ბოლო. ვსო, ეგაა, crate მიე. არა, პირველზე ეჯექი, აუ, რა სიყიდე. მეორეს ვგონი, მაგრამ ეს რაც რო რწმენები აქვს ახლა აი, ვაგინე. შენ დააგრე ეხა ისა, აი, შენთან იქით დაამატე ის როუზი, როსო. ალექსი მინდა ჩემთან ძმა. იქით იყოს ემილი. იქით დაბალი ღობეა. არა. იმათმა უნდა მოიგონ. იმათმა უნდა მოიგონ რა, დებილი ხარ ვასკა, შენ დაგაჯვი. ოპა, კაია. ეხა ნახე რამდენი ჯესტერს დააგრებს. კი არა და რა ქვია. ხო, მე მგონი ვასკა საგინეულია, თქვენ რას ფიქრობთ? არა, მოგებულია ეს უყურე. ჩემი აზრით არა. აჰა, 580 დოლარი თუ კაი ხარისხია, ბანძი ხარისხია. ვასკა, ნუ ამბობ სკინებს ფასში, მაგაზე არის სტრაიკი. ხო, არაფერი არა, ჩაიჯვი რა, დელი რა ეგრე ვიყო. ვასკა ის რა ყლეობა გამაკეთებინე. შენც მოგვას ვარ, მე რამდენი დამიგდო იცი წინა მიდმაში? გავიგე, მაგრამ გაგიმართლა არც ერთი არ დაუგდიე ეხ. ოხ, 300 დოლარი. თან ბიჭო ბლექ პერლები დევს სულ თითქმის. დევით ვაიმე. იმათ თქმა უნდა დააყარონ რა კაროჩე. რა გვენძრა? აუ ჯიჯი, ბლექ პერლი არ გაგიგდოს ლიჯბი. სკელეტონი ახლა უყურებ? არაფერი არა, არაფერი. ბიჭო, მიდი არის რა შანსი ჯერ. რა შანსი ჩაჩა გვიგებენ? არა, ხო. 40 40 ცენტით. 41 ცენტით იყავით წინ. არაფერი არა, მთავარი ერთი დაგვიგდოს. ახლა გაგვასწრეს. ეხა ვიგებთ. ბიჭო, ესეთი რამე არ მინახა უზბექა, ეს რაღაცა თვარსი ხარ მაგარი შენ. მე რა თვარსი ვარ ჩაჩა? მისტერი და მე დააგდო, ბიჭო, ერთი ცალი არ დააგდო. დავაი ბოლო არ დაგვიგდო რა. შენი დებილი დედას შეთხარა მე ბარამ. ვაიმე? ვასკა? ვასკა? მაინც ვერ გავასწარით. ვაიმე? როგორ ბიჭო? ხუთი იაფი დააგდო და მაგიტო. 67-იანი იყო, 67-იანი იყო ის. აი, განაჩენი ეს ძალიან დებილობაა შეჩემ. კაი, არ გაგიმართლა ვაფშე, მე კაი, მაცადე. 15 ცალი ჩავსვი შეჩემა და ერთი ჩვიდჯერ ამოაგდო ის, რა ქვია, 15-დან 7ჯერ ამოაგდო. მე ფარ ნუ კაკანებ. დაბუსტული. ხო, მე არ ვარ, ეგ ვასკა არის. არა, შენ კაკანებდი. აი, აღარ გააკეთო ბეთრი რა ტვინი მომეტყნა. ეხა უყურე ვასკა. აუ, არ დაყრის ბექა მაგიარად ადრე. ერთი წუთი კოკო ქენი შეხედე. კაი, ეხა უყურე ვასკა როგორ უცბად წავა. ეხა უყურე. მოგებაზე სტანდარტი ფრივეითი ერთი ერთზე. თამაშები? იასნია. გეტყვი ვინ დაამატა და ის დაამატე. რენდომად დაამატე. ადრიანი. პირველივე. ანდრია? ის მაგარი ნუბი არის აზრი არა. ზო? აჰა. ხო. კაი, არა გამოგაჩათ. ხო, ეგრეა კი. ხო, რაც მაგას ვფიქრობ. აა მე ანდერდოგი მეგონა ბიჭო. აა, ეგრეა მე ფარ. გაგეთო ანდერდოგი გახდებოდი მილიარდერი. ჩემი დედა უატირე. რა მეზია ბიჭო? ო? ხო, ხოთზე ვართ. გაჩემდი მე ფარ. ხუთზე ვართ ინტერნეტი თუ გაითიშა. ბოტს. ჩემ ჩემი დედა ვატირე. რა გააკეთა ეს ამის დებილ დედას შევთხარა. მე ანდერდოგი მეგონა ბიჭო. ანდერდოგი იქ მარტო შენ ხარ. კაი, სულ დაბლა ჩამოწიებ ეხა. 50 50-ზე ქეისები კაი, შეჩემ, რამდენი საათიან ვიდეოს იღებს ეს? კაი, ხალხო. შემდეგ ვიდეოში ნახავთ გაგრძელებას. როგორ უნდა მოვუგოთ სახლის პირობებში CS:GO skins. კარგად.